მოვდივარ და გვას მოვდივარ თმ. ეს არის სტამალ თმა და ბასკური სამარ. ეს არის ისეთივე ცნობილი მაგალითი, ძალიან ცნობილი. ეს არის თალ და სალდუ ამ ბასკურში და ასე შემდეგ. ანუ ყველა ეს გარაშესეთუსობა კანონზომიერია. მაგრამ აქვე მინდა ყურადღება მიაქციო შემდეგ მომენტს. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის. არის ქართულში სიტყვა ხარი, რომელსაც მოხსა ქართულში ხარი, ზანურში ჯერ ხორი, მერე ხორი და ხოჯი. და ეს არის ჰარ, ბუღა, ხვადი. საერთო ქართულური ჰო და ხ კანონზომიერი შესეთუსობაა. მაგრამ აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და უცნაური მაგალითი. ქართულში გვაქვს სახრე. სახრე, რომელიც მიღებულია თავისთავად ხალტია სახარედან, ხო? და თქვენ დაიჯერებთ, რომ შოლტს ბასკურში ქვია საჰარო. ზუსტად იგივე ძირია, ხოლო ეს სა პრეფიქსი ბასკურში რამდენიმე სიტყვაში გაქვეული სახით ჩვენ გვხვდება. ასეთივია ლოხი, ქართული ჭუჭყი, ჭუჭრიანი. ეს ჩვენ გვაქვს მაგალითად ეკოლოხილი კოჩი, გაზოზრული კაცი ზამუშიაც. ეს არის ლოხი, ჭუჭყი. ეს არის ხობი, ხვაბი, ორმო. ეს არის ხობი, ორმო, თხრილი, საფლავი ბასკურში. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგი შესატყვისობა. ეს არის, რომელსაც ვერ ვიტყოდ, რომ ვინმესგან შეიძლებოდა თესეს ხათ. ეს არის ქართული ხ და ბასკური ლ. ყინ, ყინული, ყინელი, ყინვა. ეს არის ბასკური ლინ. ლინათაში ნიშნავს სიტყვას და სიტყვას თქვით ყინულის, ყინვის ნატეხები. ყანა, ეს არის ლან. ეს არის როგორც გითხარით საველი სამინდრო სამუშაოები და ლანძირი სწორედ ნიშნავს ყანას და შემდეგი ლანცარ ყანირი, ლანდაცე ნათესი და ასე შემდეგ. ეს ყველა მაგალითი როგორც გითხარით ლანძირიდან არის ნაწარმოები. ყვარ, სიყვარული ქართულში და ლარუ, რომელიც გვაქვს მოცემული ბასკურში და ეს ნიშნავს კოიტუს, სქესობრივ აქტს, რომლის გარშეც ესეთ სიყვარული უსიყვარულოდ არც უნდა ხდებოდეს. ეს არის ქართული ყუა, კუდე, კიდია და ქართული სიტყვა ყურ და ეს არის როგორც გითხარით ბელარ ბასკური, რომელიც ასევე ნიშნავს კიდეს ამ შემთხვევაში, ყუას, კიდეს, შუბლს და ასე შემდეგ. ჩვენ გვაქვს შესატუსობები ქართული ღ, ბასკური ხ. ეს არის ღარი ქართული და გვაქვს ჰარო, ხველი, ხიობი. გვაქვს ღერო ქართული, იქ გვაქვს ჰერო, რაც ნიშნავს ძირს, ფუძეს, ფესვს. გვაქვს უღელი, ორი ფორმით უჰალ, უღალ. და გვაქვს ძალიან საინტერესო ესეთი ფორმა, როგორიც არის ღვრა, ღურა. და ჩვენ გვაქვს ჰურ, ასეთი ფორმა იქ და ასე შემდეგ. ასეთი მაგალითების მოტანა ძალიან ბევრია, მაგრამ განსაკუთრებით საინტერესო აგრეთვე ფორმა ქართული რძ, ძ და იქ რდ, დ. ქართული ვერძი და იქ არის არდი. ვერძი მამალი ცხვარია, იქ არდი ცხვარია. იქ რდ კომპლექსში გადადის, იმიტომ რომ ძ და ჯ იმენას არ აქვს. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მეტალის აღსანიშნავი სიტყვა. ჩვენთან ეს სიტყვა არის ბრძინა, ბურძინა, ამოსავალი, საიდანაც მიღებულია ბრძმედი, სწორედ ბრძოლაც იქიდან მოდის, ბრძვა, აი როგორც რკინიდან შერკინება მოდის ასევე. და ეს არის ქართულში ნიშნავს მეტალს ზოგადად, მათ შორის სპილენს, ბრინჯაოს, იქ ეს ნიშნავს მეტალს, რკინას. არ უნდა გავიკვირდეთ სვანურშიაც გვაქვს ჩვენ დერეშ, რკინა, დიახ, ზუსტად მანდარის. და ჩვენ გვაქვს სხვა ფორმების, მაგალითად ყურძენი, რომელიც ამოსავალი ფორმა აუცილებლად ურძენია და ეს ხ მაგარი შემართვის მაჩვენებელი უნდა იყოს. და იქ ჩვენ გვაქვს ფორმა, როგორიც არის არდანო. არდო, არდანო ნიშნავს ღვინოს და ესეც ჩადიერ კინტანას
ესე რეკონსტრუქცია და ეს არის მარჯვე ქართული მარჯვე მარჯი და იქ არის სამი შესატყვისი რჯისი მარდო სხვადასხვა იან ბრაუნი თვლის რომ ერთი სიბილანტური რიგი აღდგება სისინა, პონსისინ შეშინა და ზუსტად იქედან არის ეს ნაწარმოები. სხვადასხვა მინდა გითხრათ რომ ძალიან საინტერესოა ამ თვალსაზრისით საერთო ქართული მშღერი ფარინგალის აღდგენის მცდელობა, იმიტომ რომ ის იძლევა კანონზომიერ და რეგულარულ შესატყვისობებს ბასკურ ენაში. მე ხო არ მომწონს სპეციალურად ისეთი მაგალითები, სადაც იდენტური შესატყვისობებია. მათ შორის ისეთებია, როგორც შეუძლებელია რომ ნასესხობებს წარმოადგენენ, მაგრამ რაკე ჩავცდილობთ მეთოდის სიმკაცრის დაცვას, მოდით ეს მეთოდის სიმკაცრე გავიცოთ ბოლომდე. ეხლა რაც შეეხება ორ ძალიან მნიშვნელოვან მომენტს ამ საკითხისას, ეს არის ტერმინი. რენე ლაფონი და არნოლდ ჩიკობოვი იყენებდნენ ეუსკარო კავკასიურ ენებს, ანუ ბასკურ კავკასიურ ენებს უწოდებდნენ ამას. ეს ტერმინი სწორი არ არის, იმით მერი რაც გაერკვა ბასკური ენის ადგილი კავკასიურ ენებს შორის და რაც გაირკვა, რომ ჩვენ უნდა შევადაროთ ბასკური ენა კავკასიურ ენებს მხოლოდ საერთო ბასკურ ქართველური არქეტიპების მეშვეობით და არა უშუალოდ. ეს ჩვენ არ გვაძლევს საშუალებას ეს ტერმინი გამოვიყენოთ და ჩვენ ვცადეთ რომ შემოგვეთავაზებინა განსხვავებით ბატონ იანისაგან, რომელიც პროტოქართულს ხმარობს, ეს ტერმინი ჩვენთვის მიუღებელია, იმიტომ რომ ის მაინც ქართულ ენებს უკავშირდება. ჩვენ საერთო ბასკურ ქართულის შემოტანას და დამკვიდრებას ვცდილობთ ამ ჩვენს ენებში და მიმაჩნია რომ ეს ბევრად უფრო ზუსტად გამოხატავს იმას, რისი გადმოცემა ჩვენ გვინდა ამ შემთხვევაში, უფრო შეესატყვისება იმას, რაც ჩვენ გვაქვს. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი ორი. პირველი მნიშვნელოვანი მომენტი, რომელიც შეეხება იმას, თუ როდის დაშორდნენ ეს ხალხი ერთმანეთს, საერთო ბასკურ ქართულ ენაზე მეტყველი ხალხი, ვინც აით წავით. ისინი ჩვენ მოვედით იქიდან, თუ ისინი წავიდნენ აქედან, ამაზე ძალიან სერიოზული პრობლემები არის მეცნიერებაში, რამდენიმე პრობლემა. პირველი პრობლემა ეს არის ქრონოლოგიის პრობლემა და მეორე გზის პრობლემა. ქრონოლოგიის პრობლემა ასეთია. ბატონი რენე ლაფონი, რომელიც პირველად შეეხო ამ პრობლემას, თვლის, რომ ეს მოხდა სადღაც მესამე ათასწლეულის შუა ხანებში. უნდა გითხრათ, რომ ამაზე პასუხი ჰქონდა ბატონ იან ბრაუნს, მან ბრძანა, რომ ამ დროს ევროპა უკვე ისეა დასახლებული, რომ მათი გავლა ამ ტერიტორიაზე იქნებოდა ძალიან ძნელი, სულ ბრძოლით მოუწევდათ გავლა და ამიტომ ჩათვალო, სადღაც ეს უნდა ყოფილიყო მეოთხე ათასწლეული. იმ ტერმინებიდან გამომდინარე, რომელიც ამ დროს აღდგება, მინდა გითხრათ, რომ ეს ხალხი ველური სულაც არ იყო. აღდგება მეტალთან დაკავშირებული და რაც ყველაზე მთავარია, მეტალურგიასთან დაკავშირებული ტერმინები. აღდგება ტერმინები, სადაც ჩვენ აშკარად ვხედავთ, რომ საქმე გვაქვს განვითარებულ სოფლის მეურნეობასთან. მარტო ყურძნის გამო არ მომდა იმ ძალის გამო, რომელიც აქ ჩვენ ნახეთ, რომ დიდი კალათები ჰქონდათ, ალბათ ყურძნის მოსაკრეფი პირველ რიგში თავისთავად ცხადია. გარდა ამისა, ისინი ეწეოდნენ გრეხვას, თოკი ჰქონდათ, სიტყვა გრეხვას აღდგება წმასნა ფორმით. აღდგება რაც ძალიან საინტერესოა, უღელი სიტყვა საერთო ბასკურ ქართულურ დონეზე, რაც იმაზე მეტყველებს, რომ იმათ ტრანსპორტი უკვე ჰქონდათ. აღდგება ასევე ძალიან საინტერესო სიტყვები, აი როგორც ერთ მაგალითად ვარცლი. აღდგება მარცვლეული კულტურის სახელწოდებები საერთო ქართულობის და ბასკურისათვის. ანუ როდესაც ისინი აქედან წავიდნენ, საკმაოდ მაღალი ცივილიზაციის მატარებლები უნდა ყოფილიყვნენ. მე გამოთქვი მოსაზრება, რომ რაკე ბასკურ ქართულური ერთობა უნდა ყოფილიყო უწინარესი ვიდრე საერთო ქართულური, ხოლო საერთო ქართულური იმის გამო, რომ მას აქვს კანონზომიერი და რეგულარული შესატყვისობები იმ სიტყვებში, რომელიც
მას ნასესხები აქვს ინდოევროპული განან ინდოევროპულს აქვს მას განასესხები და უკვე იქ მოგვსა შესაძლებლობები.